როცებს რო გითხოვობენ? ჯობია რომ ეკლესია დაძარში წირვის დროს წირვას მოუსმინოთ და ჩვენი ლოცვები არ ვიკითხოთ. ახლა ძირითადად რატო გითხოვობენ ხოლმე, რომ ნუ წირვა რო დამთავრდება, წავიდნენ და მერე საქმეებს მიხედონ და ბარემ ეს ლოცვაც წაკითხული ქონდეთ, მაგრამ ბა ხო და თან ვერც გაიგებს კარგად, არა, ეს უბრალოდ აი ფორმალურად ჩაიკითხავს ახლა. თელტაძარში რო ხელახმაზე ლოცა ისმის, თანი ქილოცავს, აი ვერც ყურადღებით ვერ ილოცებს. ჯობია. აი ხო, ვერ გააკეთ, ვერ გაიგებს. ორივე გაუფუჭდება. სატაძრო მსახურებაც გაუფუჭდება და პირადი კანონიც გაფუჭდება. აი მას თავისი დრო და ადგილი აქვს, მეორეს თავისი დრო და ადგილი აქვს და ორივე თუ თავის დროზე აღესრულება, ეს ძალიან კარგია და ესე ამბობენ, რომ ერთი არის ერთი თვალი, მეორე. თუ ადამიანი რომელიმეს არ აკეთებს, ან პირად კანონს არ ასრულებს, ან სატაძრო მსახურებაში არ იღებს მონაწილეობას, ის ერთი თვალით არის ბრმაო. თუ არც ერთს არ აკეთებს, ის ორივე თვალით არის ბრმა. ან სულიერად არის ბრმა, ვერ დაინახავს სულიერ მოვლენებს და საგნებს, ვერ აღიქვას სწორად. ჯობია არ წაიკითხოს. ჯობია იმ დღეს საერთოდ დარჩეს ის ლოცვა წასაკითხი. მე თუ მკითხავთ რა, ვიდრე წირვის დროს წაიკითხოს. ეხლა რატო? თუ ადამიანი წირვის დროს წაიკითხავს, ეს გულს დაიმშვიდებს, რომ აი ესეც ხო წაკითხული მაქვს და თან წირვაზეც ხო ვიყავ. ანუ ამ ადამიანმა გული დაიმშვიდა, ასე რომ ვთქვათ, თავის წინდის გაუკეთა გამაყუჩებელი ნევსი, აღარ აწუხებს, იმიტომ რომ ხო ორივე გააკეთა. მაგრამ თუ დაუშვათ წირვაზე არ წაიკითხავდა და მერე მთელი დღეც უკვე აღარ წაიკითხავდა, ამას სინანული ექნება, რომ აპატია უფალო, რომ დღეს ვერ შევძელი ამ ლოცვის წაკითხვა და გულში სინანული გაჩდება, თავს დაიმდაბლებს და ღმერთიც თამდაბას მიანიჭებს მადლს. ხოლო როდესაც თავის გულში დაჯერებულია, რომ ორივე გააკეთა და სინამდვილეში არ იცის, რომ არც ერთი არ გააკეთა, იქ უკვე უფრო ცუდად არის საქმე. ესე არ არის.